თავი მეოცე. იმ წელს აშდოდს მიადგა თართანი, სარგონის, აშურის მეფის მიერ გამოგზავნილი. შეებრძოლა აშდოდს და დაიპყრო. მაშინ დაილაპარაკა უფალმა ესაია ამოცის ძის პირით და თქვა. წადი, ჯვალო გაიხადე წელიდან და ფეხსაცმელი გაიხადე. ასეც მოიქცა და ტანშიშველმა და ფეხშიშველმა დაიწყო სიარული. და თქვა უფალმა. როგორც ჩემი მონა ესაია დადიოდა ტანშიშველი და ფეხშიშველი სამ წელიწადს, ნიშნად და სასწაულად ეგვიპტისა და ქუშის წინააღმდეგ, ასე გაუძღვება აშურის მეფე ტყვეებს ეგვიპტიდან და დევნილთ ქუშიდან, ყმაწვილთ და მოხუცთ, ტანშიშველთ და ფეხშიშველთ, დუნდულებ მოშიშვლებულთ ეგვიპტის შესარცხვენად. შეძრწუნდებიან და შერცხვებათ მათი იმედის, ქუშის გამო და მათი საკვეხარის ეგვიპტის გამო. და იტყვიან ამ ზღვისპირეთის მცხოვრებნი იმ დღეს. აჰა, ამათ ზევდებდით ჩვენს იმედს, დასახმარებლად რომ გავრბოდით იქ, რათა აშურის მეფისგან დაგვეხსნა თავი. ახლა როგორღა გადავირჩენთ თავებს?